დაკავებული თემურკი ყურაძის დედა მაია ახუბაძემ შიმშილობა დაიწყო 19 აგვისტოს შემდეგ მას არც წყალი დაულევია და არც აკვები მიუღია. პოლიციელების განაცემი ქალბატონი თვლის რომ მისი ვაჟი თემური და მაზლის შვილი სერგო უკანონოდ არიან დაკავებულები. ახუბაძის განცხადებით დაკავებულების ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებლად ხდომის ოქმს ითხოვს. სასამართლო კი მათ კანონიერ მოთხოვნას არ აკმაყოფილებს. სერგო გიყურაძის მამა შოთა გიყურაძე მიიღო გადაწყვეტილება საკუთარ სახლში დაბა კულაში მცხოვრებლებისთვის ქართული ოცნების შტაბი გახსნას. Танам гавзлев шали шипшилоба იმ დღის მერე ყალიც არ დამილებია და საჭმაზე ზედმეტია ლაპარა უკანონობა რო არის არასწორად რო აკეთებ ჩვენს მიმართ ყველაფერს იმიტომ დავიწყე რო უკანონობა ჩვენთვის ყველაფერი დაიხურა ჩემი შვილი იმ დღესვე კვირა დღესვე მიუსაჯენ 80 დღე რაფერ კვირა დღესვე მაგათთვის ყველაფერი შეიძლება და ჩვენთვის არაფერი არ შეიძლება დღეს გვაქვს საათამდე საბოლოობა და გასაჩივრების მაგრამ აქ ერთი გარემოება გამოიკვეთა რომ მოსამართლე უარს გეუბნებას თომის ოფისის გადმოცემაზე რადგან ჩემს ოჯახში ასეთი დიდი მარაზმი ასეთი უმი ამნაირი ხერხებით გვებძვიან და ამნაირი სიტუაციაში ჩაგვაგდეს გადავწყვიტე ჩემს საკუთარ ოჯახში ჩემს სახლში გავხსნა შტაბი